ამდენ გაჭირებულ საქართველოს მე ჩემს თავს შეკითხვას ვაწვევ რატომ მე სომეხი კაცი საქართველოსში უნდა ვიცხოვრო კარგად და გაწველი არა რატომ დღეს მიტინგი ყველაზე მეტად თბილისელმა სომეხმა არტურ აგაჯანულმა გაამხიარულა. სომეხი არტურა მიტინგს მარტო სიტყვით კი არა საჩუქრებითაც მიესალმა. თბილისელი სომხების სახელით აქციის მონაწილეებს თანადგომა გამოუცხადა და შოკოლადები დაურიგა. ჩემ სიამაყეს საფარი არ აქვს, თუ განკალებ. საფარი არ აქვს, ვიცირო, საქართველოს მოქალაქე ვარ და საქართველოს პასპორტი მიიღეხლა ამ ინდექსში. იმ ეს ორი რაღაცები რომდი. აი ამ ბამბადერგები, რომელიც სპეციალურად ჩამოვატანინეს ასომხედიდან. აი ჟურნალისტები დაგვირიგონ, თუ ყველას თვითონ ძალი მიიფის, ორ-ორი არის, ორი ჩვენ ზოგები პოიტი ერთი ჯიმეში ერთი პირი. ეს სპეციალურად ჩვენ ბამბადერგა. სადაც ხალხია, იქაც არტურა, სადაც არტურა, იქაც ძალი სომხები არიან თბილისში. გაუმარჯოს თავისუფალ, გამოუკიდებელ სასვა. კიდე მიმოდა მე პოსტატურა. საქართველოს იმიტომ ჩემი მშობლიური ნიდა არის არტურ აგაჯანოვი არ იყო ერთადერთი არაპოლიტიკოსი, რომელიც დღეს მიტინგზე გამოვიდა. ხალხს ხელოვანებმაც მიმართეს. პოეტმა სიტყვით რეჟისორმა